როგორც ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც სოციალურ დახმარებას დღემდე იმის გამო ვერ იღებენ, რომ სოცმუშაკ მამათან სტუმრობისას ნათესავის მიერ ნაჩუქარი მაცივარი ტელევიზორი ან მსგავსი საყოფაცხოვრებო ნივთი აღმოაჩინა. Ახალი რეგულაციის მიხედვით სოციალური დახმარების მისაღებად საჭირო სარეიტინგო ქულების კლასიფიკაცია იცვლება. Უფრო კონკრეტულად კი, თუ აქამდე სიღარიბის ზღვარის გამსასვლელი 57,000 ქულა იყო, ახალი სისტემის ჩამოყალიბების შემდეგ ეს ზღვარი 30,000 ქულით განისაზღვრება. Randomi cola da agrova, 8 kvadrat ul metro tahshi gantavsabulma, arsebobistvis saqiro, randomima nivtma, romlis gamots, chveni siuzhetis kmiri socialur dakhmarebas dghemde uimedodalis. Miriam Gorgodze ki ambobt. Tormeti celia. Ca usatul este pirovedia. Axelevat, horebat, când pasuhetam. Otasromasat, oletit chiară. Მისაღები საძინებელი და სამზარეულო 20 კვადრატულ მეტრში. ნინო ლალიაშვილი 12 წელი ასეთ პირობებში ცხოვრობს. 2002 წელს თბილისში მომხდარი მიწისძვრის შემდეგ ნაძალადევის რაიონში მდებარე საკუთარი სახლი დაენგრა. მას შემდეგ ამ ოთახში მარტო ცხოვრობს და სოციალური დახმარების მიღებას ცდილობს. თუმცა უშედეგოდ. ნინო ლალიაშვილი ეჭვობს, რომ სოციალურ დახმარებაზე უარს იმ აცივრის გამო ეუბნებიან, რომელიც მას შვილმა აჩუქა. Unde sunt magali culebi? Și nu am aciuca. S-a și șețuale, da, cam uita, ne-a legat de bit, pe gada de bit, da. Soare tehnica, mox. Am asheriac, mă greul, imas pe hec, mă defel, am as tot cargatorul meu, plăc, da, ieșeva. Nino Laliashvili საყოფაცხოვრებო პრობლემები ოთახს გარეთაც ბევრი ხვდება. Შენობაში სადაც ცხოვრობს დღემდე არ არის გაზგაყვანილობა. Ფინანსური პრობლემების გამო კი ელექტროენერგია ხშირად გათიშული აქვს. Nino Laliashvili ამბობს, რომ შექმნილი პირობების გამო თვითმკვლელობაზე ხშირად ფიქრობს. ბევრჯერ ვიფიქრე, რომ რაღაცა საუტეხა უნდა თქვი ჩემ თავს, იცით? Არ მიყვარს მე ადამიანის შეწუხება. Შულები კი მყავს, მაგრამ ოჯახები აქვს თავისი. Ყველანაირი საყოფაცხოვრებო ნივთის ამოღება მოხდა სარეიტინგო ქულიდან, ისეთი როგორც არის მაცივარი, ტელევიზორი, გასქურა, თუ რამე კიდე იყო, იმიტომ დიდი იყო ჩამონათვალი, ყველანაირი საყოფაცხოვრებო ტექნიკის ამოღება მოხდა. Ცვლილებების მიხედვით სოციალური დახმარების მისაღებად საჭირო სარეიტინგო ქულების კლასიფიკაციაც იცვლება. თუ კი აქამდე სიღარიბის ზღვარის განმსაზღვრელი ზღვარი 57,000 ქულა იყო, ახალი სისტემის ჩამოყალიბების შემდეგ კი ეს ზღვარი 30,000 ქულით განისაზღვრება. Ახალ კლასიფიკაციასთან დაკავშირებით კითხვები აქვს ჯანდაცვის ყოფილ მინისტრს. ზურაბ ჭიაბერაშვილი ამბობს, რომ ცვლილებების შემდეგ დახმარების გარეშე უფრო მეტი ოჯახი დარჩება. Თუ დღეს მიზნობრივ სოციალურ დახმარებას, ფულად დახმარებას 151,000 ოჯახი იღებს, ასეთ დახმარებას ახალი მეთოდოლოგიით მხოლოდ 106,000 ოჯახი მიიღებს, ანუ 35,000 ოჯახი ჩემცირდება ამ დახმარების მიმღებთა რაოდენობა. ოჯახების რაოდენობა ცირდება, თუმცა იზრდება ბენეფიციარების რაოდენობა, რაც არის უფრო მნიშვნელოვანი და უფრო მთავარი, ანუ ოჯახი არ არის ბენეფიტის მიმღები, თვითონ ადამიანი არის ბენეფიტის მიმღები. ადამიანების რაოდენობა იზრდება. Მიზნობრივი სოციალური დაცვის სისტემის გადახედვის აუცილებლობაზე საუბრობენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც. ელენე რუსეცკის სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან მუშაობის გამო ცდილება აქვს. მისი განცხადებით კარგად უნდა გაიწეროს სოციალური დახმარების მიღება შეჩერების კრიტერიუმები, რადგან ამ მიმართულებით ხშირად ბევრი პრობლემა იქმნება. Ბოლო შემთხვევა ქონდა, როდესაც დაუშვათ სოციალურმა აგენტმა დასკვნაში დაწერა უკიდურესად ღარიბი ადამიანი, მაგრამ მას მოუვიდა მაღალი ქულები, შესაბამისად მან ვერ მიიღო გარკვეული თვეების განმავლობაში დახმარება და ეს აისახა იმაში, რომ ეს ადამიანი ცხოვრობს დღემდე ვაგონში, ის თვეები დაეკარგა. Სოციალური მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით, სარეიტინგო ქულების მინიჭებისას სტრუქტურული ცვლილებები ძალაში 2015 წლის იანვრიდან შევა.